Vizina Quernaze Dakrzales, Nobili Cartuli compositor, Didubis Mzerelta, the Sazgado Mogoteta Panteoshi, Randen Metsutis in Dakrzales, Uganasnel Zaza compositor, Megobre, but Snobil Masazgado Mogotemada, Politicos and Magazines. Manam de Samukala Copana should be Samabi Sakatetro Tazar Shigai Martasadas, Ridit Mokala Kebida, Sazgado Visatis Nobili Sahebi, Machoris, Vizina Quernazis Sonas Pate Mieres, Nani Bregozem, Guram Duchanashuma, Anzor Kumashuma, Edward Chevernazem. Vizina Quernazis Sakhas Ukashideba, Kartuli Pilme Visatu Shepnili, Melody Abidata Tutashia, Gana Cheni, Diplomusasi, Zonatrische, Antimuziveri, Lisvetis Hovelida, Eschwa, Vizina Quernaze, Otmuzda, Oriz Lisasachi, Hundreds Levidam, Zime, Avat Mopovishendek, Rua Yulis Gardaitsola. Igiko Magariti Kovel Yadamianistis. Magariti musiko sebistis, da rigiti kalfistis. Igi po etaloni, kartveli adamianisa. Igi po čemi natvuna. Čiraz modio da čem tam, da čem dev sa ugrobni tertat. I dress is in the media. Sasuperoshi. The round that I go back here. Upirele skoli sartmena. Sikwaru nida sasoeba. I esusheli sagamias. The Ketili Sakhmebi, Neorives Arnatvitsov Dida, Ideba de Magloba Upals, Rom Akats de Ikats, Orsale Sopel Sashina, Mata Hasietev de Ketili Sakhmebi. Or Magazalian Serbian and Riadres Ramdenadats, Ori Pumbera, Zekar to Shemukondavis, Patoni Vizina, Patoni Pridon Haloshi, was Mendesovam Zana, Inkorandes Mim Zaurabian, Tan Miok, Zalian Dizuhil, Kartuli Halkis, Magrama Modros, Tolben, Imas, Rizdato Vazas, he told Makartum no Yotsnus, Subukopolikos Matus Kartulins. მე მახსოვს რომ ყოველთვის როდესაც ქვეყანაში რაღაც მნიშვნელოვანი ამბავი ხდებოდა ბატონი ბიძინა იყო ხოლმე თანახმა მოსულიყო პირდაპირ ეთერში გამოეთქვა თავისუფლად თავისი აზრი ყოფილიყო ძალიან კრიტიკული ძალიან მკვეთრი მაგრამ ყველაზე მეტად რაც მე მასში მხიბლავდა ყველაზე კრიტიკულ სიტუაციებშიც კი იგი არ კარგავდა ხოლმე იუმორს და ძირითადად მისი აი ესეთი უაღრესად კრიტიკული დამოკიდებულებები ქვეყანაში განვითარებულ პროცესებთან დაკავშირებით გადაქონდა ხოლმე ერთგვარი იუმორში მთელი გულით ვუსამძიმრებ მის ოჯახს და მთელ საქართველოს ალბათ დღეს ძალიან დიდი მწუხრე არის საქართველოში ქართველები კიდევ ერთ მის უდიდეს ეთხოვება უდიდეს კომპოზიტორს ნამდვილ ეროვნულ ქართველ კომპოზიტორს ბატონ ბიძინა კვერნაძეს რომელმაც თავისი მუსიკით თავისი როგორც კლასიკის ასევე საესტრადო ჟანრში ხელოვნებით უკტავება მოიპოვა საქართველოში გულნატკენი ვარ ძალიან გულდაწყვეტილი იმიტომ რომ ასეთი დიდი ადამიანი ასეთი დიდი კომპოზიტორი ასეთი დიდი მოქალაქე როგორც იყო ბიძინა კვერნაძე, მართლაც უსაყვარლესი პიროვნება ყველასთვის. მე მთელი საქართველოს გლოვს. ის იყო შესანიშნავი პიროვნება. Მე არ ვიცი მეორე რომელი დავასახელო კიდევ, რომელიც იყო ჭეშმარიტი, უპატიოსნესი ადამიანი, სამშობლოზე შეყვარებული, თავის მეგობრების ჭირის გამზიარებელი და ამგვარად დიდი მოქალაქე. Ე ქართველმა ხალხმა იგლოვოს იტიროს მერე ალბათ ღიმლიც მოვა სახეზე მერე ცრემლებიც წამოვა და მუდმივი იქნება ფიქრი იმაზე როგორი საამაყო ადამიანი ყავდა ჩვენ ბიძინას სახეზე პატრიარქმა დღეს დაკრძალვამდე ბიძინა კვერნაძის სულის მოსასენიებელი პანაშვიდი გადაიხადა
თბილისში ხვალ ევროსაბჭო საპარლამენტო ასამბლეის მონიტორინგის კომიტეტის მოხსენებლები ოთხიანი ვიზიტით ჩამოვლენს. სტუმრების შეხვედრებს შინაგან საქმეთა სამინისტროში მინისტრ ვანო მერაბიშვილთან, მის მოადგილეს ეკას ღულაძესთან, იუსტიციის მინისტრ ზურაბადაშვილთან და იუსტიციის მინისტრის მოადგილე თინა ბურჯალიანთან შეხვედრები დაიწყებენ. ასევე გაემგზავრებიან რუსთავში და შინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების სააგენტოს დაათვალიერებენ. ვიზიტის პირველ დღეს დაგეგმილია შეხვედრები ადამიანის უფლებათა დაცვის საკითხებზე მომუშავე არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებთან. საელჩოებისა და საერთაშორისო მისიების წარმომადგენელთა ჯგუფებთან, მედიის წარმომადგენლებთან და ანტიკორუფციულ საკითხებზე მომუშავე არასამთავრობო ორგანიზაციებთან. ვიზიტის ბოლო დღეს, 15 ივლისს, ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის მონიტორინგის კომიტეტის მომხსენებლები თბილისის მერს რიგი უგულავას, რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის მინისტრს რამაზ ნიკოლაიშვილს, არასაპარლამენტო ოპოზიციის წარმომადგენლებს, პარლამენტის თავმჯდომარეს დავით ბაქრაძეს, საპარლამენტო უმრავლესობისა და ოპოზიციის წარმომადგენლებს შეხვდებიან. სტუმრები საქართველოს 16 ივლისს დატოვებენ. ვენის აეროპორტში ჯაშუშთა გაცვლის შემდეგ რუსი მეცნიერი იგორ სუტიაგინი მეგობრებმა დიდ ბრიტანეთში წაიყვანეს. ამჟამად ის ლონდონში იმყოფება. ამის შესახებ სუტიაგინის ადვოკატმა განაცხადა. ადვოკატის თქმით, სუტიაგინი ლონდონში იცხოვრებს, სადაც მისი მეგობრები ყველანაირად უზრუნველყოფენ. სხვა ინფორმაცია სუტიაგინის მდგომარეობის შესახებ მისი ადვოკატი ჯერჯერობით არ ფლობს. ცნობილია, რომ ამერიკაში დაკავებულ რუს ჯაშუშს ბრიტანელი სამართალდამცველები ჯერჯერობით გადაადგილებას უგრძალავენ. Полонури медии ცნობით прокуратура Ярослав Качинский из Полонетის პრეზიდენტის ლეხ კაჩინსკის თვითმფრინავის კატასტროფასთან დაკავშირებით 27 ივლისს დაკითხავს. ადვოკატის განცხადებით თვითმფრინავის კატასტროფის დროს დაღუპულთან ათესავების ნაწილი უკვე დაიკითხა. Прокуратурас აინტერესებს იციან თუ არა მათ ისეთი დეტალები, რაც გამოძიებას დაეხმარება. ამასთან ათესავებს საკომპენსაციოდ გარკვეული თანხის გადაცემის შესახებ ინფორმაციასაც მიაწვდიან. პოლონეთის პრეზიდენტის თვითმფრინავმა, რომელშიც 97 ადამიანი იმყოფებოდა, კატასტროფა 10 აპრილს სმოლენსკთან განიცადა. ყველა მგზავრი დაიღუპა. ლეხ კაჩინსკის სმოლენსკში კატინის მოვლენების 70 წლისთავისადმი მისგვლი ღონისძიებებზე დასასრებად მიდიოდა. კატინის ტრაგედიის დროს წითელმა არმიამ ათასობით პოლონელი დახვრიტა.